მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. სამცხე-ჯავახეთში საგაზაფხულო სამუშაოები დაიწყო, თუმცა გასული 4 წლისგან განსხვავებით წელს ფერმერებს მიწის მოხდა საკუთარი ხარჯებით უხდებათ. 2017 წლიდან ცირე მიწიან ფერმერთა ხელშემწყობი პროგრამა აღარ განხორციელდება. დღეს ჩვენ შევესწრებით გავარკვიოთ, თუ რა შეცვალა ამ პროგრამამ 4 წლის განმავლობაში სოფლის მეურნეობაში და რა შეცვალა რეგიონში დახარჯულმა 32 მილიონ ლარზე მეტმა. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან სამცხე-ჯავახეთში სოფლის მეურნეობის სამინისტროს რეგიონული სამართლოს ხელმძღვანელი ნანა ზუბაშვილი და ახალციხის სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის დირექტორი გურამ ჯინჭველაძე. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. პროგრამის განხორციელება დაიწყო 2013 წელს, როგორც სოფლის მეურნეობის სამინისტრო მოგვაწოდა მონაცემები. ერთი წლის განმავლობაში საშუალოდ 45000 ბენეფიციარი სარგებლობდა ჩვენს რეგიონში და ჯამში 4 წლის განმავლობაში რეგიონში 32,145,627 ლარი დაიხარჯა ზუსტად. ძალიან ზოგადი კითხვით რომ დავიწყოთ, ქალბატონანა, თქვენი დავიწყებ, რა შეცვალა რეალურად ამ პროგრამამ რეგიონში? უბრალოდ სოფლის მეურნეობაში. მოდი დავიწყებ იქიდან, რომ როცა დაიწყო ეს პროგრამა, ფაქტიურად არ არსებობდა პრიორიტეტი, არ იყო, ესე ვთქვათ, სოფლის მეურნეობა ქვეყნის მასშტაბით და საკმაოდ დიდი მიწის ფართობები იყო, ესე ვთქვათ, გაკორდებული და გამოუყენებელი. მე ვეთანხმები ზოგადად ექსპერტების გამონათქვამს, რომ სუბსიდირება რაღაც გარკვეულ ეტაპზე არის და უშუალოდ მომგებიანი, მაგრამ რაღაცა ეტაპის შემდეგ შეიძლება ეს ამან გამოიწვიოს, ესე ვთქვათ, სხვანაირი დამოკიდებულება, ვინც არ უნდა იყოს ბენეფიციარი. მაგალითად, მე ვთვლი, რომ საწყის ეტაპზე, როცა აი ამ დამოკიდებულებაზე მეორე ნაწილში ვისაუბრეთ აუცილებლად, უბრალოდ ეხლა რომ გავამახვილოთ ყურადღება იმაზე, აი რა შეცვალა რეალურად, აი ამ დაახლოებით, თუნდაც ინვესტიციების, თუნდაც ეხლა როცა ვიძახით, რომ მეტი წილი უნდა დაიხარჯოს სახელმწიფოს თანხები ინვესტიციების მოზიდვაზე და უფრო მსხვილ ფერმერებზე, რომ არა ის დახნული და დათესილი ფართობები, რაც იყო, ინვესტორი არ დაინტერესდებოდა იმ მოხნული ფართობებით, რაც არის. იცით რა, როცა ინვესტორი მოდის და უნდა ხედავს, რომ ეს არის არაგაკორდებული მიწა, თუნდაც აი ძალიან ესეთი ბანალური მაგალითი მომყავს, მაგრამ ამ შემთხვევაში, როცა რეგიონში არის 91,640.40 მიასედი ჰექტარი მიწა და ნახევარზე მეტი ამ პროგრამის ფარგლებში იყო მოხნული და დათესილი, ამ შემთხვევაში და აი ამ თვალსაზრისით საკმაოდ გამართლებული იყო პირველ ორ ეტაპზე. და ნუ დაგვავიწყდება ის, რომ მერე უკვე 2015 წელს, როცა აპირებდა სახელმწიფო შეჩერებას, აქ უკვე ნუ დაგვავიწყდება იმ ფერმერთა აზრი და გამოკითხვა, როცა მათ დაასახელეს ეს საკმაოდ მნიშვნელოვან პროექტად. თუმცა ვამბობ, რომ ხარვეზები იქონდა ამ პროექტს თავისთავად, მაგრამ ამასთანავე დადებითი კუთხითაც რომ შევხედოთ, ეს საკმაოდ საწყის ეტაპზე საკმაოდ წარმატებული. მოდით დადებითი კუთხით შევხედოთ ჯერ ამ პროგრამას და ამ პროექტს. აი თქვენ სოფლის მეურნეობაში ხართ წლებია, იცით ხარვეზებით, წარმატებებით და ასე შემდეგ. რეალურად რა სიკეთე მოუტანა რეგიონში ამ პროგრამამ ფერმერებს? Ну я себе вытру, а ам программам моутана моклевадиани эффекти фермерებს და ქვეყანას моклевадиани. А რამდენად იყო ამ პროექტის მიზანი რომ моклевадианат ემოქმედა, ეს არ ვიცი მე ზუსტად. ჩანაფიქრი ალბათ არისო, უფრო გძლვადიანად ფიქრობდნენ, მაგრამ моклевадианат მე ვიტყვი რომ ერთნიშნულოვნად ეს იყო კარგი იმ კუთხით რომ მოხნული ფართობები გაიზარდა. холод амитом იყო კარგი. холод. холод შეიძლება. ქალბატონინანაც ამაზე აკეთებს აქცენტს, რომ გაკორდებული ფერტობები და გაკორდებული მიწები მოიხნა და დამუშავდა. ანუ ბარათები, მოხნის ბარათები ფერმერებს და ამავე დროს არ დაგვაუწყეს ძალიან მნიშვნელოვანი, რომ იყო კიდევ ესე იგი ქულების სისტემა, საბარათე სისტემა, რომ აგრომაღაზიებში ასე ვთქვათ, ფერმერები ყიდულობდნენ სხვადასხვა აგრო საშუალებებს. და ეს 4-ვე წელი ასე მიმდინარეობდა, მაგრამ ჩემი აზრით უფრო ეფექტური იყო მოხნის ასე ვთქვათ მიმართულება, თუ ამურ მიმართულება შევადარებთ, მოხნის მიმართულება, იმიტომ რომ თუ ადამიანი მოხნავდა, რაც უნდა დაეთესა, ანუ დოვლათი უნდა შეექმნა, რაც წინა წლებში პრინციპში არისო.
ამ ბარათებს ახლა სხვა საკითხია, ნუ დადებით, თუ დადებითზე ვილაპარაკეთ, აქ გავჩერდები მაშინ. კი, დადებითზე, აი უნდა მოკლე ვადიან ეფექტზე გაამახვილა ყურადღება, თუმცა ის როცა სიკეთეზე ვილაპარაკობთ, ყურადღებას ვამახვილებთ იმაზე, რომ რეალურად მოიხნა უფრო მეტი ფართობი, რაც არის ფაქტი და ჩვენთან რეგიონში ჯამში ამ პროგრამის ფარგლებში მოიხნა 29000 ჰექტარზე მეტი, ნუ დაახლოებით 30000 ჰექტარი ფართობი, როგორც სოფლის მეურნეობის სამინისტრო მონაცემები მოგვაწოდა, თუმცა გარდა ამ ეფექტისა და გარდა ამ სიკეთისა, მას უნდა მოეტანა რაღაცა სხვა გათვლებიც იყო ამ მიმართულებით, იმიტომ რომ აცხადებენ, რომ 54%-ზე მეტი ჩვენს ქვეყანაში დასაქმებული არის სოფლად და სწორედ ამიტომ პრიორიტეტი ქვეყანას უნდა ჰქონდეს სოფელი. მხოლოდ ეს იყო სიკეთე, ქალბატონო ნანა, რაც ამ პროგრამამ მოუტანა ფერმერებს, თუ იყო რაღაცა სხვაც, რამდენად გაამართლა მოკლედ მიზანმა? ამში როცა უმუშევრობის ფონი იყო ესეთი მაღალი და ჩვენ ვიძახით, რომ აი სწორედ 54% არის დასაქმებული სოფლად, სწორედ ეს დასაქმების ადგილის გააჩინა, ანუ დასაქმებული ფერმერი გააჩინა ამ შემთხვევაში. აა სხვაშორის მოტივაციაზე თუ ვიფიქრებთ, ესე ვთქვათ, ის ფერმერი, რომელიც სარგებლობდა, ეხლა მაგალითად ასე პროცენტულად თუ გადავანაწილებთ, კი ბატონოს, შეიძლება რაღაცა გარკვეულმა პროცენტმა აღარ მოხნას ეხლა იმ სარგებლიანობის გამო, რაც ეხლა აქვს და უფასოდ სარგებლობდა, ხო, ამით, მაგრამ უმეტესი ფერმერები, რომლებიც სარგებლობდნენ ამ პროგრამით, ეს ფერმერები კიდე აგრძელებენ, ანუ სხვადასხვა სახსრებით მათ გაუჩნდათ მოტივაცია, რომ სოფლის მეურნეობა გახადონ ერთგვარი შემოსავლის წყაროდ. მიუხედავად იმ ფონზე, როცა დასაქმების სხვა წყარო არ არსებობს, ხო, ჯერჯერობით სოფლებში, ამიტომ სოფლის მეურნეობა რჩება ერთ-ერთ დასაქმების წყაროდ ფერმერებთან და ისინი ცდილობენ, რომ არა სახელმწიფო დახმარებით დაუშვათ, რომელიც ეხლა შეწყვეტილი, მათ მოხნან და დათესონ იგივე გაზარდა მოტივაციაც. აი მოტივაციის გასაზრდელად და იმისთვის ამასთანავე შემოსავალიც მე ვიყიდე. შემოსავალი, ანუ დოლარი შეიქმნა რეალურად. დოლარი როგორც ესეთი ექსპორტის თვალსაზრისით ვერ დავასახელებ, რომ ეს იყო ესე ვთქვათ ბიძგი, იყო ბიძგი, რომ შექმნილიყო ესეთი მატერიალური და ესე ვთქვათ შემოსავლითი დოლათი, მაგრამ თვითონ ფერმერებთან, როგორც დასაქმებული ფერმერი, ესე ვთქვათ სოფლის მეურნეობაში, მისთვის რა თქმა უნდა გაიზარდა შემოსავალი და ეს გახდა ესე ვთქვათ ერთ-ერთი ბიძგი, რომ მას ქონოდა გარკვეული შემოსავალი სოფლის მეურნეობაში. ეს ხების მიწასთან დაბრუნება, ის რომ მოიხნა შედარებით მეტი ფართობი და გაკორდებული ფართობები, ნუ არ ვიცით რამდენად გააგრძელებენ დახმარების და სუბსიდიის გარეშე გლეხები ამ ფართობის მოხნას, მაგრამ რეალურად მოიხნა. როგორ ფიქრობთ თქვენ, 32000 მილიონის უკაცრავად დახარჯვა ამ მიზნით ღირდა სოფლის მეურნეობაში? რამდენად სწორი იყო ეს გათვლა? ჩემი აზრით არა. ერთნიშნულოვნად არა, იმიტომ რომ ჩემი აზრით ეს ფული ბევრად ეფექტურად შეიძლება გამოყენებული იყოს. რაში შეიძლებოდა რომ დახარჯულიყო? რა მელიორაცია უფრო გაზრდიდა, თუნდაც იგივე დოლაც, იგივე მოტივაციას გლეხის, ასე იგივე მოხნული ფართობების ოდენობაზე. და ეს არის, ეს არ არის ფართობებს არ გაზრდიდა, მხოლოდ გაზრდიდა მელიორაცია, იმიტომ რომ აი გეტყვით ელემენტარულად, ძალიან მარტივი მაგალითი, გზაზე მივდივართ, ფერსა გიორგი წმინდა, ეს ორი სოფელი ავიღოთ მუგარეთ. ორი სანასოსე, ასე ვთქვათ, ორი სატომბისადგურის სამელიორაციო წერტილი იქმნება, შარშავნა შექმნილიყო პრინციპში 3 წლის წინაც, მაგრამ ნუ იქმნება, წელს უკვე ალბათ იქნება და წელს ზუსტად იმის გამო, რომ აქ მაგ მიწებზე, ასე ვთქვათ, წლების განმავლობაში დაუმუშავებელი იყო ეს მიწები, აი მიგდებული, რასაც ქვია. იმის გამო, რომ წყალი მიდის წელს პრაქტიკულად ძალიან ბევრი მიწა მოიხნა მაგ ადგილებში. არ იყო ეფექტური მანამდე, მელიორაციის გარეშე პრაქტიკულად წარმოუდგენელი იყო რამის მიღება და თუნდაც ამ პროექტის ფარგლებშიც არ იხნებოდა, რა წარმოიდგინეთ რა. ერთშიმნათ რომ საკარმიდამოები მოეხნათ, ვიდრე ეგ ნაკვეთები. ეხლა სადაც წყალი მიდის, იქ ავტომატურად არ მიშა, არანაირად, პირიქით, ძალიან ზედმეტად ინტენსიურადაც ასე ვთქვათ იმაში. მუშავდება. ეს არის პირველი, რაც მე არგუმენტი მაქვს და ჩემი აზრით აქ, და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი, მთლიანად მაკროეკონომიკულ ეფექტს თუ შევხედავთ ამ პროექტის. დიახ. სოფლის მეურნეობის ასე ვთქვათ ხვედრითი წილი მთლიანში და პროდუქტში დაიკრო.
ბოლო 4 წლის განმავლობაში. დიახ, თუმცა ის რომ ამის გამო ელოდნენ რომ უნდა მომატებულიყო ეს და ეს თავისთავად ბუნებრივი, ანუ რეალურად ეს გამოვიდა ასე რა, როცა დაიწყო 8% იყო. იმის მაგივრად რომ ანკეს მიეცა სახელმწიფოს, ანკეს მეგულისხმო მელიორაციას, სხვადასხვა ინფრასტრუქტურულ პროექტებს სოფლებში, პირველ რიგში მელიორაცია, ინფრასტრუქტურა, სოფლის მეურნეობის განსაკუთრებით აღმოსავლეთ საქართველოში. ამის მაგივრად თევზი და არის გამოცნობა. ეს არის ეს ეფექტი, რომელიც რა თქმა უნდა თევზის ეფექტი, ასე ვთქვა, იყო, მაგრამ ისე ვიმეორებ, ეს იყო მოკლევადიანი. დიახ, კიდე ვიდრე უარყოფით ეფექტებზე და უკვე წელს გაჩენილ პრობლემებზე დავიწყებდეთ საუბარს. მინდა გკითხოთ ხოლმე ნანა, ამ პროექტის ფარგლებში, ამ პროგრამის ფარგლებში ფერმერებს გარდა იმისა, რომ უფასოდ შეეძლოთ მოხდა მათ ქულების საშუალებით, შეეძლოთ რომ გარკვეული ინვენტარიც შეეძინათ. ესეც ბუნებრივია იყო გათვლა იმაზე, რომ გლეხი უფრო გაძლიერებულიყო, მას ქონოდა რაღაცა ელემენტარული პირობები იმისთვის, რომ თავის თუნდაც საკარმიდამო ნაკვეთში ემუშავა. ამ მიმართულებით რამდენად გაძლიერებულიყო ნენგლეხები უკვე როცა წელს აღარ დაეხმარება სახელმწიფო. ეს ეტაპზე საკმაოდ რთული იყო ფერმერების დარწმუნება იმაში, რომ ამ ბარათებით უნდა დაუშვათ ეყიდათ სწორედ ის სასუქი, სათესლე მასალა და ასე შემდეგ, რაც ჭირდებოდათ, იმიტომ რომ გურამი დამერწმუნება, რომ ხარვეზები იყო ამ კუთხით და ეს აღმოიფხრა, იმიტომ რომ შესწავლილი იყო ათასი სახელმწიფოს მხრიდანაც, არასამთავრობოს მხრიდანაც და შემდგომ ეტაპზე უკვე ფერმერი მიხვდა, რომ თუ არ დახნავდა დაუშვათ, ის შეიძლება გამოიყენებინა და შეეძინა, ესე ვთქვათ, სასუქები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, აქ ამ შემთხვევაში გარდა იმისა, რომ სარგებელი მიიღო ის, რომ დაუშვათ, ეს იყო ნაჩუქარი, გარდა ამისა ის მიეჩვია ახალ ინოვაციების და ახალ სასუქების და ტექნოლოგიების გამოყენებას. ანუ გარკვეულწილად ზემოქმედება იქონია. მეტი ინფორმაცია მიიღეს ახალი ტექნოლოგიების შესახებ. ნუ დაგვავიწყდება, რომ საქართველოს მასშტაბით ამ პროგრამის ფარგლებში კიდე ესე ვთქვათ მომწოდებელი იყო 899-84 სერვის მომწოდებელი, რომელიც იყო ამასთანავე ჩართული ამ პროგრამაში. ისინიც იყვნენ ესე ვთქვათ, ღებულობდნენ სარგებელს, იმიტომ რომ ეს იყო და სარგებელი რა მხრივ მიიღეს? ეს იყო ზოგიერთი იყო გაძლიერებული სერვის მომწოდებლები, ასე ვთქვათ, რომელთაც მიიღეს პროგრამაში მონაწილეობა, ზოგი იყო ესე ვთქვათ მცირე სერვის მომწოდებელი, ან სასუქის მომწოდებელი, ან სხვადასხვა მასალების, მაგრამ იყო მცირე. ამ შემთხვევაში მათ შეექმნათ გარკვეული ესე ვთქვათ დოვლათი ამ კუთხით, რომ ამ სერვის მომწოდებლებმა მეტნაკლებად ისარგებლეს ამ პროგრამის ფარგლებში. და რაც შეეხება აი დავამატებდი კი ბატონო, მე გურამის ვეთანხმები მელიორაციის გავლენას ესე ვთქვა სოფლის მეურნეობაზე, მაგრამ აღნიშნავ, რომ ნუ გვავიწყდება ჩვენ, რომ ეს პროგრამა იყო მცირემიწიან ფერმერებზე გათვლილი და არა იმ ფერმერებზე, რომელიც არის მსხვილი. მსხვილი ფერმერებს სფეროსთვის წარმატება მოიტანა. მე ვთვლი, რომ წარმატება დღესდღეობით მოიტანა არა იმიტომ, რომ მხოლოდ სახელმწიფოს პოზიციიდან ვაფიქსირებ ამას, რა ვინაიდან სახელმწიფო თანხები იყო, მოდი ესე პირდაპირ და ღია თქვათ, ეს იყო ესე ვთქვათ ერთგვარი გავლენა სოფლის მეურნეობაზე, რომ გარდა მოტივაციისა შეექმნათ დაუშვათ გარკვეული დასაქმების და გარკვეული შემოსავლის წყარო ამ ფერმერებისთვის. თავისთავად ეს ცხადია, რომ მცირე ფერმერი, რაც უფრო ნაკლები ფერმერი გვეყოლება დაუშვათ საქართველოში, მცირე ფერმერზეა ლაპარაკი, მით კარგია დარგი და მით მომგებიანია. შეიძლება ვიღაცისთვის ეს აბსურდულად ჟღერდეს, მაგრამ მცირე ფერმერი ვერ ქმნის იმ დაუშვათ გარკვეულ დოლარს, რაც უნდა იყოს ექსპორტზე, დაუშვათ მარკეტინგული თვალსაზრისით. ჩვენ ამის მომხრე ვართ, სხილებაზია საუბარი. რა თქმა უნდა, ჩვენ ამის მომხრე ვართ, რომ არ უნდა იყოს საქართველოს მასშტაბით 700,000 ფერმერი. ეს არც ერთ განვითარებულ ქვეყანაში არ ხდება. 700,000 მეტმა ბენეფიციარმა ისარგებლა ქვეყნის მასშტაბით. არ უნდა იყოს 700,000, მაგრამ რაღაცა ბიძგის სახე ხო უნდა მიეცათ ბიძგი ამ ფერმერებს, რომ თუნდაც იმან იფიქროს, რომ ჯობია 1 ჰექტრის მაგივრად მე თუნდაც იჯარი თავიღო, გავამსხვილო და შემდეგ ეს ცალსა შემოსავლის წყაროდ ვაქცია. ეს ბიძგი რამდენად მისცა ამ პროგრამამდე, როგორ ფიქრობთ, რა ინერციით გაგრძელდება აწი ფერმერების მუშაობა მიწასთან? აა, მოკლედ რამოდენმე ასე ვთქვათ მომენტს შევეხები ნანას ნათქვამს ბოლოში. ეს არის ის პირველი, რომ ფერმერებს მიეცა ბიძგი, ასე ვთქვათ,
კი, როცა ასე ვთქვათ, ისეთ მაღაზიაში შემოდიოდა ფერმერი ამ ბარათით, სადაც იყო ზუსტად ასე ვთქვათ, თანამედროვე სასუქი და ასე შემდეგ. და მართლა იღებდა ამას. მაგრამ არ დაგოვიწყდეს, რომ პირველ ორ წელიწადში დანამ უკვე აღნიშნავს, რომ ძალიან დიდი ხარვეზები იყო ამ პროგრამაში ზუსტად ამ კუთხით. ძალიან ბევრი არა რბილად რო ვთქვა, არაკენდის კეთილსინდის არის სერვის პროვაიდერი. ანუ კიდე და ამას გასულგებაში მიეცნენ ეს პროვაიდერები. აა გასულგებაში ხო, ანუ რეალურად ბევრი არა დაჯარიმდნენ და დაჯარიმდნენ, მაგრამ უფრო მეტი ისარგებლა არასარ ვიდრე რეალობის ფაქტები გამოვლინდა. და ასე შემდეგ, ხო. აი მაგრამ ყველაზე ცუდი ის იყო, რომ პირველ წელიწადს ეს პროექტი გარდაიქცა, ძალიან კარგად მახსოვს, ეგრეთ წოდებული დრუჟბების და არ ვიცი კიდე რაღაცა ინვენტარის, ასე ვთქვათ, გასაღების. აი ამას ვიტყოდი ზუსტად, რომ აი რამდენად სწორად გამოიყენეს ეს ქულები და ეს თანხა სახელმწიფო. ანუ რა თქმა უნდა, ის დრუჟბაც და ნებისმიერი ინვენტარიც და ურიკაც და ასე შემდეგ ფერმერს ჭირდება. მაგრამ ფერმერი, ანუ რეალურად ზუსტად არასწორად დაგეგმილი სამუშაოებს დაჭირდება. ხო, მიწის დასამუშავებლად ფერმერს მცირე მიწიანს არ ჭირდება. ესე იგი, ეს ჭირდება ხემოჭას. ასე იგი. და შესაბამისად ეს არასწორი კალაპოტი იყო თავიდანვე. ანუ რეალურად ნაჩქარევი გადაწყვეტილებების გამო შეიძლება წარმატება თავიდან. ამას არ მოხდა წინ რაღაცა კამპანია თუ რა მიმართულებით უნდა გამოიყენებინათ ლექსებს. არა, კამპანია, მოდი დავამატოთ. რა კამპანიები იყო წინასწარ მთავრობის წინა იმაში, როცა რიგდებოდა საწვავი, როცა რიგდებოდა თავშოთ სხვადასხვა მასალები, ანუ ხო, ეხლა წახსოთ ის კამპანია. ხო, ეხლა წახსოთ ის კამპანია, იმიტომ რომ ეს არ არის ერთგვარი რე ესე ვთქვათ გადაცემა. კი ბატონო, მაშინ რაში იყო საქმე? აი რატომ იყვნენ ესე მომზადებლები და რატომ ბიზნესობრივად რატომ ანუ ვერ გათვალეს, ვერ გათვალეს. მონიტორინგი პრაქტიკულად ნულზე იყო პირველ წელიწადს. და ზუსტად ამიტომ არა ბევრმა ძალიან დიდი ფული ასე ვთქვათ წავიდა, აი ზუსტად რუჟბებს და ამას შემდეგ რო ვამბობ, ჩინეთში წავიდა, ქართული სახელმწიფოს ფული წავიდა ჩინეთში. ზუსტად ამ ძალიან ბევრი მილიონი. იმიტომ რომ იქიდან შემოვიდა ეს და თურქეთში და ჩინეთში გავიდა ეს ფული. ეს იყო რა თქმა უნდა არასწორი. შემდგომ წლებში შეეცადნენ ამისი მონიტორინგის, ასე ვთქვათ, მარწუხების მოჭერას და მაგრამ მაინც ნუ ხარვეზები ბოლომდე დარჩა. მეტნაკლებად. ეს ძალიან მნიშვნელოვანი. ახლა მე ეფექტს ფერმერების მხრიდან, ასე ვთქვათ, ინიციატივებს და ასე შემდეგ, მე რეალურად ვისაც არაინტერესებდა მიწა იმას, მაშინაც არაინტერესებდა და ყიდიდა პირდაპირ ასე ქეშად ყიდიდა, ნახევარფასად ფულად ყიდიდა ამ ბარათებს და ასე შემდეგ. მნიშვნელობა იმას და მოტივაციის ამაღლებისთვის, ბევრი ადამიანისთვის არა, იმიტომ რომ ის მეც გეტყვით, ქალაქის მოსახლეობას ახალციხის, ახლა მაშინ მუნიციპალიტეტი არ იყო ჯერ კიდევ, მაგრამ მუნიციპალიტეტის დროს შაშანდელ წლამდე რა ქვია, ქალაქის მოსახლეობას შეულებრივად ურიგდებოდა ეს ბარათები, ეს 50 ლარიანი ბარათები. რაში იყენებდნენ? თქვენ თვითონ უნდა მივხვდეთ, რაშიც იყენებდნენ. ძირითადად ყიდიდნენ ამას, ანცვლიდნენ რაღაცაში და ეს არის რა. დიახ, ხა ის შეკითხვითაც გადმოვედი, მიყო ის, რომ რამდენად გაგრძელდება, მოკლედ ის რასაც დიახ, რასაც ქალბატონი ნანა საუბრობდა, რომ ის ეფექტი, ეს ინერცია რამდენხანს გაყვება და პროექტი უნდა იყოს მძიმე. აი ზუსტად მანდოა. ამაზე ალაპარაკი, როცა რაღაცა პროექტი იწყება, რომ ის შემდგომ უნდა გაგრძელდეს, ხო? კი, ანუ გათვლილი იყო, რომ ეს მოუტანდა საურგებელს 4 წლის განმავლობაში, სხვათაშორის თავიდანვე ამბობდნენ, რომ ან 3 ან 4 წელი გაგრძელდებოდა ეს პროექტი. დიახ, თავიდანვე გათვლილი, რომ მაგრამ ყოველწლიურად ეს ამ პროექტის, ასე ვთქვათ, თანხები მცირდებოდა. ბოლო ორ წელიწადში თანაბარი თანხები იყო, მაგრამ ფერმერებს განაწილებული ეს ბარათების ქულები. მაგრამ პირველ წელიწად ძალიან დიდი თანხებზე იყო საუბარი. და რეალურად გამოვიდა ის, რომ ფერმერებმა ვერ თლიანად, მოდი ასე ვთქვათ, რა, ამაზე არ არის დამოკიდებული სოფლის მეურნეობა, რა, ასე ვთქვათ, თევს მიაწვდი. სოფლის მეურნეობა მაგალითად გამოვიდა ისე, რომ მაკროეკონომიკულ ფაქტორებზეა დამოკიდებული. მაგალითად წელს დოლარმა, ასე ვთქვათ, ყევა განიცადა, ფერმერებსაც ძალიან დიდი დარტყმა მიადგა ამით სიტუაციაზე. მეორე ძალიან დიდი ცუდი ეფექტი, კარტოფილის ფასი ცუდი იყო საშან შემოდგომიდან. წელს რეალურად ფული არავის არ აქვს ჯიბეში. არც ერთ ფერმერს.
ეს ანუ მთლიანად მაკროეკონომიკული ფაქტორები იმდენად იმხელა გავლენას ახდენს რყევები, ასე ვთქვათ, ასეთი რყევები, რომ არანაირი ყველანაირი ასე ვთქვათ პროექტი აუწყდება ფერმერს, ის წარმატებული იყო თუ წარმატებული. ანუ რეალურად დღეს რა უდევს ფერმერს ჯიბეში? ასე ვთქვათ, რეალურად თქვენი პასუხიდან ჩანს, რომ რეალურად ვერ იქონიებდა ვერც მოტივაციაზე ეს გავლენას და ვერც მოკლედ გარკვეულ ადამიანებზე მცირე რაოდენობის, რა თქმა უნდა, რაში უნდა დავინახოთ ეფექტი? არა, მე ვერ დავა თანხმები გურამის, იმიტომ რომ ჯერ ერთი მიკვირს გურამის დამოკიდებულება, იმიტომ რომ სასოფლო საკონსულტაციო სამსახურია და მისი პირდაპირი მოტივაციაა ფერმერებს, ესე ვთქვათ, მიაწოდოს ყველანაირი ინფორმაცია იმის შესახებ, რომ მათი მოტივაცია გაიზარდოს სწორედ სოფლის მეურნეობის კუთხით. მაგრამ რაში ვხედავ? იმაში, რომ თუნდაც ფერმერების რაოდენობა ამ შემთხვევაში ჩვენ გაიზარდა იმ კუთხით, რომ ადრე თუ ყავდა რეგიონში დაუშვათ გარკვეული პროცენტი უფრო მცირე ფერმერების, წელს თანდათან თუნდაც კოოპერატივებმა, ხა გურამი შეიძლება შემომედაოს მე, რომ კოოპერატივების თვალსაზრისითაც არის რაღაცა ხარვეზები, რა თქმა უნდა იქნება და ამას ვერც უარყოფთ, იმიტომ რომ როცა ნუ დაგვაიწყდება, რომ დარგი არის საკმაოდ გრძელვადიანი და ესე გარკვეულ ეფექტებს უცებ ერთ წელიწადში, რა თქმა უნდა ეფექტის დანახვა ცოტა საკმაოდ რთულია და რაც შეეხება კიდე ფერმერებს, ეფექტის გავლენა იქონია სწორედ იმიტომ რომ სწორედ ის მცირე ფერმერები, რომლებმაც დაინახეს გარკვეული სარგებელი ამ კუთხით, გაერთიანდნენ, აი ეს დაძალებით ნამდვილად არ ხდებოდა კოოპერატივებში გაერთიანება და ეხლა სახეზე გარდა იმისა, რომ 50-50-ზე ყავდა, ჩვენ როგორ აქვს გადანაწილება, იცით, 10% დაახლოებით 12%-ია მსხვილი ფერმერი, დაახლოებით ესე ვთქვათ 25%-ამდე შეიძლება იყოს საშუალო ფერმერი და დანარჩენი პროცენტები არის უკვე მცირე ფერმერი. წელს როცა ჩვენ უყურებთ, ხო, რამდენად შეიძლება, თუმცა ეს ამაში შედის მეცხოველე ფერმერების და ვერ ვიტყვი რომ თლათ ეს მენცენარე და აი მოხნულ ფართობებზეა, მაგრამ მიწათმოქმედებას მისდევს. მხოლოდ მიწათმოქმედებას, მაგრამ ამ შემთხვევაში აი პროცენტული თვალსაზრისით თუ გადავხედავთ, ამ ფერმერების მოტივაცია, რომელიც ადრე ითვლებოდა საკმაოდ მცირედ, დღეს გადაიქცა უკვე საშუალო, ესე ვთქვათ, ფერმერად. თუმცა ეს არის გააძლიერა ფერმერი. დია, გააძლიერა ფერმერი იმ კუთხით, რომ მან დაინახა გაერთიანების და ამ მიწის დამუშავების ფასი. მოდი ახლა ვთქვა. აი, მიმდინარე წელს, აი ახლა უკვე როცა აღარ ხორციელდება პროგრამა და შეწყდა, ჩვენ ვისაუბრეთ ფერმერებს ბოლაჯურში, სოფელ ჩორჩანში, არალში, სხვილისში და ისინი აცხადებენ, რომ წელს შედარებით ნაკლებ კარტოფილს დათესავენ იმის გამო, რომ სახელმწიფო აღარ ეხმარებათ, დახვნას საკუთარი ხარჯებით ფარავენ, დათესვაზეც ლაპარაკობენ, რომ გაიზარდა გარკვეულწლად მომსახურება და ასე შემდეგ. უბრალოდ რა მინდა გკითხოთ, როგორ შეცვლის სურათს თქვენის აზრით ამ 4 წლის შემდეგ, აი ამ სუბსიდიის შეწყვეტა აგლეხებისთვის, თქვენ რომ გვითხრათ? გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, ის ადამიანები, ვინც მოდი ასე ვიტყვი, ძალიან მიჩვეული იყო ამას კონკრეტულად. არა, მიჩვეული არა. მე ასე ვიტყვი, რომ მიჩვეულიც უკვე მიჩვეული არის, ეს ხალხი შეთავაზეს შემოდის ახლაც მაღაზიებში და ფერმერებს ხედავ, ვისაც უი ეს პროგრამა აღარ არის და ბარათებით არის. ბარათებით მოდენ, ანუ მოლოდინი აქვთ, რომ ხო, გულდაწყვეტილი ის ჩაიდებენ ჯიბეში და გავლენ ალკან, ასე თქვა, ხეჭი. არის ასეთი კატეგორია ძალიან ბევრი, რომელსაც ინფორმაცია დღემდე არ აქვს, თუნდაც სახელმწიფოს გარო ეს პროგრამა თურმე შეწყდა. და მეორე ის, რომ მოხნის ცირე ფერმერებს ამა ეს დაარტყავს, მითუმეტეს ჩვენ რეგიონში, მითუმეტეს წელს, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ცუდი, ასე ვთქვათ, გაყიდვები ჰქონდათ შემოდგომით, ასე ვთქვათ, ფასის თვალსაზრისით პრაქტიკულად გლეხს ფული თითქმის არ აქვს ახლა ჯიბეში. როგორ ფიქრობთ, ქალბატონ ნანა, წელს სოფლის მეურნეობაში, ასე ვთქვათ, რა სურათი გექნებათ მოკლედ? ფიქრობთ, რომ რეალურად გააგრძელებენ ის ფერმერები ისე ვისე მუშაობას მიწაზე, როგორც მუშაობდნენ, თუ შედარებით ნაკლები ფართობი მოიქნება მართლაც, როგორც აანოსებენ გლეხები სუბსიდირების და ნაკლები კარტოფილი დაითისება? ზოგადად სუბსიდირება, ამაში ალბათ გურამის დამეთანხმება, სუბსიდირება რაღაც გარკვეულ დროის მანძილზე არის ეფექტიანი, მაგრამ როცა ეს
ეს გრძელდება საკმაოდ დიდხანს, ეს იწვევს ანუ სუბსიდირების მიღების გაზარმაცებას და მოტივაციის ნაკლებობს. ეს არის ყოველთ აღიარებული და ყველა ვიცით, რომ ეს ხდება ასე. და ამიტომ გარკვეული ეფექტი შეიძლება ჰქონდეს სუბსიდირებას, მაგრამ რაღაცა უკვე ეფექტიც შეიძლება მოიტანოს. დიახ, რაღაცა გარკვეული, ნუ ეს არა მარტო ჩემი პირადი მოსაზრება, ესე არის ზოგადად, ესე ვთქვა, დადასტურებული მონაცემები. გარდა ამისა, მე იცით რა არის ფერმერი, რომელიც დაუშვათ იყენებდა კატეგორიებად დავყოფ ფერმერებს, აი იმ მოსარგებლე ბენეფიციარებს, რომელიც სარგებლობდა ამ პროგრამით. ფერმერი, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ხნავდა, ესე ვთქვათ, მიწას და შემდეგ უკვე უჩნდებოდა პრეტენზია, რომ აი მე არა მაქვს ათესლე მასალა და ვერ დავრგავდა მუდმივ წუწუნში იყო, ის რა თქმა უნდა თავიდანვე არ გამ მე ესე ვფიქრობ, ეს ჩემი პირადი მოსაზრება, ეს ფერმერი ისედაც არ არის მოტივირებული და ყოველთვის შემყურე იყო დაუშვათ რაღაცა გარკვეული დახმარების, იმიტომ რომ არა სამთავრობო ორგანიზაციებმა, სახელმწიფომ ამაში ხელი შეუწყო საკმაოდ დიდი, რომ ის მუდმივად ყოფილიყო რაღაცა დახმარების მოლოდინში. მაგრამ ფერმერები, რომლებიც თან სარგებლობდნენ, თან აკითხავდნენ საკონსულტაციო სამსახურებს, მეტნაკლებად რომელსაც გაეზარდა მოტივაცია, რომ კიდე ანუ შევიდეს კოოპერატივში, გაზარდოს დაუშვათ თავისი წვლილი და გააერთიანოს და თუნდაც მოხნული ფართობები გააზარდოს, რომ გარკვეულ პროგრამებში მიიღოს მონაწილეობა, თუნდაც აი მაგალითად რამოდენიმე ფერმერი ვიცი, ვინც ამის შედეგად მერე გააერთიანა მიწები და დანერგე მომავალში იღებს მონაწილეობას, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ფართობებია, რომლებმაც მიიღო ამ პროგრამებში. ანუ ცნობიერებაც აუმაღლათ ფერმერებს, ფინანსები აკეთებთ აქციებს. კი, მე არ მთლიანად არ ესე ვთქვათ 100%-ით არ ესეთი ეფექტს არ ვასახელებ, რომ გამოიწვია ამ პროგრამა, მაგრამ გარკვეულ წილად ამან ეფექტიანობა იქონია ფერმერზე და მე ვხედავ სურათს. კი, ჩვენ ასე ვთქვათ, გვექნება პრობლემა იგივე დახმასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ზოგადად რეგიონში საკმაოდ არასაკმარისია ტრაქტორი, ტექნიკა და ასე შემდეგ. ამის პრობლემა ნამდვილად იქნება, თუმცა ვცდილობთ, რომ რაღაცა სხვა ფაქტორებით შევავსოთ ეს, თუნდაც პროგრამების სხვადასხვა არასამთავრობოს ესე ვთქვათ დახმარებით. ასევე არ არის ჯერ გარკვეული მექანიზაციის თემა, რომელიც დაუშვათ რა კუთხით წარიმართება. ამაზე მუშაობს სოფლის მეურნეობის სამინისტრო, რომ ეს არ იყოს გადაყრილი და ეს კიდე სხვა საკითხია. დიახ, ეს კიდე სხვა საკითხია და არ იყოს ესე წყალში გადაყრილი და რაღაცა სარგებელი მიიღოს თუნდაც იმ ტექნიკით ფერმერმა, იმიტომ რომ სხვადასხვა ესე ვთქვათ დამოკიდებულება განიხილება ამ კუთხით. მაგრამ შეიძლება გარკვეულ წილად შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ შემცირდეს მცირე ფართობების დამუშავება და მხოლოდ ამ საფრთხეს ხედავთ თქვენ? არა მარტო, ამ შემთხვევაში მე საკმაოდ კარგად ვიცნობ ფერმერის მენტალიტეტს და ვინაიდან ფასი იყო კარტოფილი საკმაოდ დაბალი, არა მარტო კარტოფილის ხო, ანუ სოფლის მეურნეობის პროდუქტების, რომელიც ჩვენთან მოყავთ ძირითადად. დიახ, ამან შეიძლება გავლენა იქონიოს, თუმცა ამასთანავე ვიტყვი, რომ იგივე ნინოწმინდაში და ახალქალაქში, სადაც არის გარკვეული რაოდენობის სათესლე მასალა, ამას ესე ვთქვათ ფერმერი უდგება საკმაოდ პრაგმატულად და ამბობს, რომ მე ამას ვერ გადავყრი და არ გადავყრი და ურჩევნია ისე დათესოს. ხო, დათესოს. აი, უნდა დავასრულოთ და ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ გურამ. თქვენი აზრით აი ამ უკუ ეფექტში მთავარი საფრთხე რა არის, რომ შეგვიჯამოთ და უნდა დავასრულოთ, აი მთავარ საფრთხეს რაში ხედავთ? მოკლედ თელსოფლის მეურნეობის სფეროში ქვეყნის მასშტაბით. მე საფრთხეს უფრო მაშინ ვხედავდი, როცა სუბსიდირება დაიწყო. 2013 წელს. დიახ, ამაზე თქვენ მაშინ საფრთხეს უნდა, ანუ ეს არის ბუნებრივი პროცესი. უკუ ეფექტს საუბრობ. დიახ, აი უკუ ეფექტში საფრთხეს გულისხმობ. მე ვთქვი, რომ ეს ანუ მცირე მართლა ნამდვილად მცირე მიწიანებს, ვისაც აი 20 და ნუ 9 ჰექტარზე ცოტა აქვს მიწა ჩვენ რეგიონში, განსაკუთრებით ადიგენია სპინძა ახალციხის რეგიონში, ამბობ. ამ ადამიანებს ძალიან და ეს მოხნის ფულიც არ აქვს მართლაც და ძალიან უჭირთ ზედმეტი ასე ვთქვათ 20 და 50 ლარის გადახდა და ამიტომ ეს მაგრამ იმ წინა წლებში მეტად მოხნულს რაღაცა დოლათი ხო უნდა დაეგროვებინა ამ ოჯახებისთვის, ამ ფერმერებისთვის, რომ მოგვიმოვლებში რაღაცნაირად ცოტა თვითონ მოძლიერებული იყვნენ. ეს პროგრამა გაგრძელდა 2000
2016 წელს, იმიტომ, საერთოდ, ხო უნდა გურამა თქვა, რომ 3 და 4 წელი უნდა გაჩერებულიყო, ან 3 წელი უნდა ყოფილიყო, ან 4 წელი. ეს პროგრამა გაგრძელდა სწორედ ამ მცირე მიწიანი ფერმერების დამოკიდებულებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ მათ უნდოდათ და მოწონდათ ეს. ახლა ჩვენ გვინდა თუ არ მინდა? ეხლა კი ბატონო, ეხლა უნდათ, მაგრამ ეს არ არის მე ვიზახი სწორედ იმ სუბსიდირების ეფექტზე. სწორედ ამ მოლოდინით ყოველთვის ვერ ამყოფებ ფერმერს. ამიტომ ის მცირე ფერმერი ასე გარკვეულ წილად ან უნდა გაერთიანდეს ოპერატივში, ან გაამსხვილოს, ან ის მას უნდა შეექმნას სწორედ ეს მოტივირება. ანუ უკუ ეფექტები იქნება, ორი აზრი არსებობს, შემცირდება მოხმული ფართობები, ორი აზრი არსებობს, შემცირდება ნათესი ფართობები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ თვითონ სუბსიდირება რო არ არსებობს, ანუ სახელმწიფო მიღებული პროდუქტის ოდენობა შემცირდება, სახელმწიფო უნდა იზრუნოს უკვე სხვა მიმართულებით, იმიტომ რომ წელს რეალურად გამოვიდა, რომ ამ ხალხს, ეს ხალხი დაუცველი აღმოჩნდა, იმიტომ რომ აღარ ეხმარება სახელმწიფო თურქული და სხვა პროდუქტების, ასე ვთქვათ, შემოტანით ქვეყანაში რეალურად რამოდენიმე მოვაჭრე, თუნდაც მე კარტოფილე ფერმერებს ვიტყვი, რომელიც დაახლოებით 50%-ია სამცხე-ჯავახეთში მთლიან ფერმერების ჯამიდან. თქვენ საფრთხეს ამაში უფრო ხედავთ ამ მიმართულებით და ფიქრობთ, რომ სახელმწიფომ ამ მიმართულებით უნდა გააძლიეროს მუშაობა და არა გააძლიეროს არა, მე აი თამამი ნაბიჯები უნდა გადადგას, რაც მოხდა, რომ არ განმეორდეს, თორედ ისოთ სახელმწიფოს მეუბრუნდება, ეს ძალიან ცუდად. იმიტომ რომ არ შეიძლება ხუთი იმპორტიორი განდიდრდეს და გაღარიბდეს 400,000 ადამიანი. დიახმაკოთ, ანუ საბოლოოდ მაინც გაირკვა, რომ დოვლათი ვერ შეიქმნა და იმ დიდი ოდენობით პროდუქტი ვერ მივიღეთ და მოსავლიანობა ვერ გაზარდა. მოსავლიანობა დამოკიდებული არის სწორედ არა იმაზე, რამდენი მოხნული ფართობი იქნება, არამედ იმაზე, როგორ დაამუშავებს ფერმერი და თავისთავად კლიმატურ პირობებზე და ასე შემდეგ. უამრავი, დიახ, ირიგაციაზე თუნდაც, უამრავი ფაქტორია, რომელიც მოქმედებს ზოგადად დოვლათის შექმნაზე. ეხლა მარტო გაზაფხულო ხუნათ ესვით ვერ ვილაპარაკებთ ჩვენ. რა თქმა უნდა, დოლათი შექმნა, თუმცა ხა ვერ გაზარდა მოსავლიანობა, ვერ გაზრდი და ეს თავისთავად, თუ ფერმერი არ იხმარდა ნორმალურ სათესლე მასალას, თუ არ იქნებოდა ნორმალური კლიმატური პირობები, კომპლექსურად არ მიდიებოდა ფერმერი თავის მეურნეობა. და რა შეეხება უკუ ეფექტების აღმოფხვრას, კი ბატონო, ვეთანხმები მე გურამის, ამ შემთხვევაში სახელმწიფო უკვე უყურებს, იცით რა, ძირითადი ინვესტიცია უკვე უნდა განხორციელდეს სწორედ იმ მოსავლიანობის გაზრდის თვალსაზრისით, საშუალო და მსხვილი ფერმერების, ანუ გაერთიანებებისკენ უნდა წავიდეს დახმარება, კოოპერატივების შექმნისკენ. არა მარტო კოოპერატივი, აუცილებელი არაა ყველამ კოოპერატივი შექმნას, იმიტომ რომ ესეც მე სადღაც მიგვიყვანს და არ არის საჭირო ამდენი კოოპერატივი, ხო? ფერმერები, რომლებიც ფიქრობენ, რომ გამსხვილება, აქ არის უკვე სახელმწიფო პროგრამები, რომელიც სწორედ ამ ფერმერებისკენ უნდა იყოს მიმართული. ჩვენ ესეთი კარგი მაგალითები გვაქვს, იგივე მერძევეობის განვითარების კუთხით, სადაც გაერთიანდნენ, იგივე დანერგე მომავლის კუთხით, სადაც უკვე 6 და უფრო მეტი ჰექტარი გვაქვს, ასე ვთქვათ, კაკლის და აქვე გვაქვს კიდე ცვლილებებთან. როცა კარტოფილი შეიძლება რაღაცა გარკვეული ეტაპის მანძილზე ჩაანაცვლოს და უშოთ, ასე ვთქვათ, სხვა პროდუქტები. მე ერთი ზუსტად ვიცი, მე ამ პროექტზე არ საუბრობ, მე საუბრობ იმაზე, რომ ფერმერი წელს დარჩა დაუცველი შემოდგომიდან, ну реально შემოდგომიდან 2016 წლის, ასე ვთქვათ, გაზაფხულიდან დარჩა დაუცველი. თუ ანუ არაკონკურენტუნარიანია ჩვენი ფერმერი, თუ თურქ, აზერბაიჯანელ, არ ვიცი, ირანელ და ასე ვთქვათ, გარშემოყოფ ფერმერებთან შედარებით, და ფერმერს ჭირდება დაცვა. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ძირითადი ფუნქცია სურსათის უსაფრთხოება დაიცვას ქვეყანაში, ერთ-ერთი ესე ვთქვათ გაწერილი. კიდე სხვა თემა. თუ ფერმერი ზედიზედ 2 წელი იზარალებს, სულ მიანებებს სოფლის მეურნეობას თავს და მეორე თლიანად ქვეყანა გახდება დამოკიდებული იმპორტზე.
რაც პირდაპირ ასე ვთქვა, სურსათის უსაფრთხოების თემაც ამოიწევა ძალიან აქტუალურად. ეს არ უნდა დაუშვას ქვეყანამ და ძალიან დროულად უნდა მიაქციოს. მე ესეთი შეგრძნება მაქვს ნანა, პირდაპირ გეტყვი, როცა თბილისში ვისაუბრები სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლებს, არის ადამიანები სოფლის მეურნეობის სამინისტროში, რომლებიც ახლები არიან და შეიძლება არ იცოდნენ რაღაც საკითხები, მაგრამ არიან ძალიან ძველი და ესეთი სტაჟიანი კადრები, რომ ხშირად რჩება სტაბილიზება, რომ უბრალოდ ცუდად იციან ჩვენი ფერმერის, თუნდაც სამცხეჯა ვახეთის ფერმერის პრობლემები და რაღაცა შეგრძნება ამისი ნაკლებად არის. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. შეიძლება რომ გავცე, იმიტომ რომ სამცხეჯა ვახეთის ფერმერები ცოტა ისეთი მამაღალი ნათქვა, მე თუ ჩვენ მივდივართ გურამ, ცოტა არა ლოგიკურად გამოგდის, იმიტომ რომ თუ ჩვენ იქით მივდივართ, რომ მთელი სამცხეჯა ვახეთი არ უნდა იყოს ფერმერები, მაშინ უნდა მივცეთ იმათ არჩევანის საშუალება, უნდა გამსხვილნენ თუ არ უნდა გამსხვილნენ. ამიტომ სამცხე ჯავახეთში საკმაოდ კარგად არის ნაცნობი, ესე ვთქვათ, ფერმერის პრობლემები და ასე ვთქვათ, სოფლის მეურნეობის სამინისტრო სწორედ აქეთ მივდივართ, რომ ეს საკითხები უნდა იყოს, ესე ვთქვათ, მიტანილი იქამდე, რომ დახმარება გაეწიოს არა მარტო მოხნული კუთხით, არამედ სწორედ იმ მოსავლიანობის გაზრდის და მარკეტინგის კუთხით. დიდი მადლობა, მოკლედ თქვენ აცხადებთ, რომ დიდი მადლობა, თქვენ აცხადებთ, რომ რეალურად სოფლის მეურნეობის სამინისტრო სხვა მიმართულებით უნდა დაიწყოს ახლა მუშაობა და გააძლიეროს. დიახ, ქვეყნის მასშტაბით მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ მცირე მიწიან ფერმერთა ხელშემწყობი პროგრამის შესახებ საუბრობდით, მისი ეფექტები და უკუ ეფექტების შესახებ ვიმსჯელეთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ გურამ ჩინჭოლაძე და ნანა ზუბაშვილი. კიდევ ერთხელ მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, გმადლობთ რომ გვიყურეთ და გმადლობთ რომ გვისმენთ. ნახვამდის.